Номер 38 ადიგენის საარჩევნო ოლქში 18 ვეუბანი დილის 8 საათზე გაიხსნა. 9:08 საათზე მივიდა პირველი ამომრჩეველი ნომერ მე-4 ბენარის საარჩევნო უბანზე. აღნიშნულ უბანზე ხმას 5 სოფლის მოსახლეობა, ჯამში 881 ამომრჩეველი აძლევს. კომისიის თავმჯდომარის ნუნუ გელაშვილის განმარტებით არჩევნები მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობდა. ნომერ მე-4 საარჩევნო უბანზე პირველი ამომრჩეველი ვიყავი და სრულწოვანი გავხდი 1978 წელს და მის შემდეგ ყველა არჩევნებზე ვიღებულობდი მონაწილეობას. არჩევნები ძალიან კარგად ტარდება, დემოკრატიულად და განწყობა ყოველთვის კარგი მქონდა და ახლაც კარგი, რა თქმა უნდა. დაწყებულია უკვე ხმის მიცემის პროცედურა, ყველაფერი მშვიდობიან ვითარებაში მიმდინარეობს. ექსცესების გარეშე მიმდინარეობდა ხმის მიცემის პროცესი ნომერ მე-5 ბოლაჯურის საარჩევნო უბანზეც, სადაც ორი სოფლის ბოლაჯურისა და ენთელის მოსახლეობა აძლევს ხმას. ჯამში 1086 ამომრჩეველი. ყველაფერი მიდის ძალიან დიდი აქტივობით. უკვე მოსულია 80-დან 100 ამომრჩეველამდე. კარგია, რომ ყველაფერი მიმდინარეობს გამჭვირვალედ და ექსცესების გარეშე და იმედია ბოლომდეც ასე იქნება. არჩევნების მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობაზე საუბრობენ ჩორჩანის ნომერ მე-14 საარჩევნო უბანზე, ბურჯანაძის მაჟორიტარობის კანდიდატი დავით გელაშვილი და გორგულის ნომერ მე-6 საარჩევნო უბანზე საინიციატივო ჯგუფის კანდიდატი ზურაბ ტაბიძე. მენდონია ყველაფერი კარგად ჩაიბის. არა ვართ ისეთი კანდიდატები და ისე დაპირისპირება აყოფილი. ნახოთ, მეგონია მშვიდობა და კეთილდღეობა ყველას ჭირდება და აქეთ კენ წავას აქ. არანაირი დარღვევით არ მიმდინარეობს, ყველა პროცედურები დაცულია. წინა წლებთან განსხვავებით შედარებაც არ შეიძლება ნორმალური სიტუაცია. არავითარი კარუსელი ატრიალებს, ხალხი მოდის აძლევს ხმას და მიდის უკვე. ადიგენში არჩევნებმა მშვიდ ვითარებაში ჩაიარა საოლქო კომისიის თავმჯდომარის შეფასებითაც. იყო მხოლოდ მცირე დარღვევები. საოლქო კომისიაში 1 საჩივარი შევიდა. საბოლოოდ არჩევნებში მონაწილეობა ამომრჩეველთა 58%-მა მიიღო. მოქალაქეთა პასიურობას ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ადიგენის მაჟორიტარი დეპუტატი ზურაბ ჩილინგარაშვილი ხელისუფლების მუშაობას უკავშირებს. იმედგაცრუებას მთავრობის მიმართ. ხალხი ინდეფერენტული ახლა იმის გამო, რომ ის რაც შეპირდა მთავრობა, ის რაც შესასრულებელი დაპირებები აქვს, ხალხს უთხრა, რომ მე უკვე შეგისრულდეთო და ალბათ ხალხიც ეონება, ჩვენც უკვე მოგეცით ხმა რა. ალბათ ეს.